ჩვენ თავიდანვე დავით ახმეთ იმას რომ სადაზღვეო პაკეტი მართლა გასაუმჯობესებელი იყო თავიდანვე მუშაობდით იმას ჩვენ კიდე დეკემბერში დავიწყეთ სადაზღვეო პაკეტზე მუშაობა უბრალოდ იყო ცოტა ესეთი მოლაპარაკებები ალდაგთან რომ მიგვეხცია რაღაც გარკვეულ კონსენსუსს ასე ვთქვათ რომ მინიმალური დანახარჯებით მათ მიიღო ვთქვათ მაქსიმალური მომსახურების პაკეტი ამას მივახციე და აპრილიდან ისედაც ძალაში უნდა შესულიყო ანუ დაზღვევის ნაწილში ვთქვათ პროტესტი ეხა ცოტა ღია კარისტრევას გავს რაც შეიძლება საყოფაცხოვრებო პირობებს და შრომის პირობებს გაუმჯობესებას ესე ამასაც ვთქვით რომ აბსოლუტურად გონივრული მოთხოვნა იყო დღეისათვის უკვე გვაქვს ჩამოყალიბებული დაიწყება შესყიდვა რაც შეიძლება ინდივიდუალური დაცვის საშუალებებს სამუშაო ფორმებს და პლუს აბსოლუტურად ვეთანხმები რომ პირობები მართლა საშინელი იყო რაც შეეხებოდა იმ სანიტარულ ჰიგიენურ მდგომარეობას და ამის გამოსწორებაზეც მუშაობა წავა რაც შეეხება ხელფასების მატებას იცით რომ თქვენ თვითონ უკეთესად საზარმოს აქ გარკვეული პრობლემები. ჩემზე უკეთესად იცის ნებისმიერმა აქ მსხდომმა რა პრობლემები შეიძლება ჰქონდეს საზარმოს, იმიტომ რომ თვითონ უკეთესად აკონტროლებენ როგორც საზარმოო პროცესს, ისე გამოშვებული პროდუქციის ხარისხს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამდენად ეს პრობლემები არსებობდა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც სექტემბრისთვის ჩვენ შეიძლება გაგვიჩნდეს იმის შესაძლებლობა, რომ დავიწყოთ ლაპარაკი ხელფასების მატებაზე თვითონ კომპანიის ეკონომიკური მაჩვენებლების მატების პროპორციულად.